მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჩვენი ბლოგების ციკლს თანამედროვე ქართული სათეატრო კრიტიკა. ეს პროექტი ხორცილდება შემოქმედებითი კავშირის საქართველოს თეატრალური საზოგადოების მიერ და დაფინანსებულია საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ და პროექტი ხორცილდება საქართველოს თეატრის კრიტიკოსთა კავშირისა და თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ცენტრთან თანამშრომლობით. Сул ახлахан გორში ერისთავის დრამატულ თეატრში შედგა პრემიერა თეატრის სამხატრო ხელმძღვანელმა დავით ჩხარტიშვილმა მაყურებელს შესთავაზა ფლორიან ზელერის პიესა მამა და წარმოგიდგენთ ამ დისკუსიის ფარგლებში ჩვენი დისკუსიის სტუმრებს ნერონ აბულაძეს თეატრმცოდნეს და ქალბატონ მაკა მარინე ვასაძეს ასევე თეატრმცოდნეს მოგესალმებით. მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას დისკუსიაში. პირველ რიგში, რა შთაბეჭდილება დატოვა თქვენზე, როგორც მაყურებელზე, როგორც მოქალაქეზე, პირველ რიგში, აი ამ სპექტაკლმა, რომელიც გორში ვნახეთ ერთად. უპირველეს ყოვლისა, აღნიშნავ, რომ ეს არის ტრილოგიის მეორე ნაწილი. სულ ერთი წლის წინ დადგა დათო ჩხარტიშვილმა ვაჟიშვილი. სხვათა შორის აღნიშნავ, რომ წელს ამ სპექტაკლში მონაწილე ორმა მსახიობმა, დაჩი ბაბუნაშვილმა და ქეთი უარსაბიშვილმა მიიღეს ჯილდოები თეატრალური საზოგადოების მიერ გამოცხადებულ კონკურსში. Да, а ეხა დათო ჩხარტიშვილმა შემოგთავაზა მეორე ნაწილი ამ ტრილოგიისა, მამა. რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო და აქტუალურ და პრობლემურ საკითხებზე არის ეს პიესები ზელერის და ეს სპექტაკლებიც, ვინაიდან აქ მშობლებისა და შვილების ურთიერთობის კვლევა ხდება და ეს რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო და საჭირო საკითხია, მე ასე ვთვლი. რა შეეხება სპექტაკლს, ანუ მამას, პირველ რიგში მინდა სცენოგრაფია გამოვყო. ეს არის თამარ ჭავჭავაძის სცენოგრაფია, რომელიც აი კონცეპტუალურად ზუსტად ესადაგება რეჟისორის ჩანაფიქს და რეჟისორის ინტერპრეტაციას, როდესაც შედიხარ ჯერ ერთ მაყურებელი ზის თვითონ სცენაზე, ანუ ესე რაღაცნაირად რკალად არის მომგვალებული რკალად და რო შედიხარ პირველი რაც ხდება თვალში, ეს არის სცენის სამ ხარეს განლაგებული დიდი ზომის უტრირებული ზომის პიჟამოები. Да, скорее, мере, როდესაც უკვე სპექტაკლის მსვლელო, ну, ერთმინარეობ სპექტაკლი. მინარეობაში ერთები ხვდები, რომ ეს არის ზუსტად ამ მამის, ანუ თავარი მოქმედი პერსონაჟის, რომელსაც ალცჰეიმერი არის დაავადებული, აი ამის, ესე ვთქვათ, ურჩხულები ამ ადამიანის. მე მაგალითად ასე აღვიქვი ეს სამი პიჟამო, ანუ ამ ადამიანის გონებაში ხო ყველაფერი უტრირებულად დატრიალებულად და ასე ხდება, ხო, როდესაც არცჰეიმერით არის ადამიანი დაავადებული და აქედან გამომდინარე აი სამი დიდი ზომის პიჟამო, მე აღვიქვი ამ ადამიანის როგორც ურჩხული, რომელიც ამ ადამიანის ურჩხულები, რომელიც ამ ადამიანის გონებაში არის და სხვათა შორის რაღაც მომენტში სპექტაკლის მსვლელობისას შვილი ანა და შვილის საქმრო, ანუ ორივე აი ამ პიჟამოში რაღაცნაირად იმაშვებიან, თუ გახსოვთ ეს მომენტი, ამ პიჟამოში უკრიან ხელებს და ანუ ესენიც იმ ურჩხულებად იქცევიან, ანუ კიდე ერთხელ მიგვანიშნა რეჟისორმა, რომ ესენიც ამ მამისთვის იმ ურჩხულებად იქცევიან, რომელიც მის გონებაში არსებობს. ნერონ, მაკამ საუბარი დაიწყო ხო სპექტაკლზე სცენოგრაფიით. ეს ხო არნიშნავს იმას, რომ აი კომპონენტები, რისგანაც შედგება სპექტაკლი, ამ შემთხვევაში უპირატესი გამოვიდა სცენოგრაფია და რეჟისურამ და სამსახიობო ანსამბლმა გადაინაცვლა უკან. ეთანხმები ამას თუ არა? არა, პირველ რიგში საუბარს დავიწყებ ავტორით, რომელიც პირველად იქნება ქართულ სცენაზე.
ამ დღეების განმავლობაში სხვათა შორის აქტიურად ვიკვლევდი ავტორის შემოქმედების ბიოგრაფიას, გავეცანი უამრავ საერთაშორისო პრესას, რაც განსაკუთრებით გააქტიურდა ფილმის გამოსვლის შემდეგ, იგივე ნაწარმოების მიხედვით, რომელიც რეჟისორის თავად ფლორიაზელერი გახლავთ, და ჩემთვის ნათელი გახდა, რომ ტრილოგიის სამივე ნაწილში მოთხრობილი ამბავი ავტორის მიერ არის პირადად გაცდილი. მას ყავდა ბებია ალცჰაიმერით დაავადებული, რომელიც ძალიან უყვარდა, და ის ამბობს, რომ ეს მისთვის იყო პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ის ემოციები და ის სირთულეები, რაც მან ბებიასთან ურთიერთობაში გადაიტანა, გაეზარებინა მაყურებლისათვის. როგორც აღმოჩნდა უამრავ სცენაზე და ერთგან ევროპის სხვადასხვა თეატრების სცენაზე, და ავტორი ფიქრობს, რომ როდესაც უთარბაში ვიჯექიო, ჩემთან მოდიოდნენ მაყურებელი, არა იმიტომ რომ ეთქვათ მადლობა ან გილოცაკრიერას, არამედ მოდიოდნენ თავიანთ ისტორიების მოსაპოვლად, რომელმაც კიდევ უფრო მეტი გამოცდილება შემძინა და ფილმის გადაღებას გადავწყვეტე, იმიტომ რომ ეს გამოცდილება ქცეულიყო უფრო ფუნდამენტურ გამოცდილებად და მაყურებელს თა ფართო წრეს გაეგო. ძალიან სასიამოვნოა ეს ფაქტი, რომ დავით ჩხარტიშვილმა ყველანაირი კანონმდებლობის დაცვით საავტორო უფლებას გულისხმობ, მიმართა უშუალოდ ავტორს თუ ავტორის ასე ვთქვათ წარმომადგენელს და მოიპოვა ექსკლუზიური საავტორო უფლება. და ის ფაქტი, რომ ორივე სპექტაკლი, ნუ მე ვაში შემთხვევაში არ შევხები, რადგან მამას ვიხილავთ, ორივე სპექტაკლის ნახვის შემდეგ დავწმუნდი, რომ დავით ჩხარტიშვილი მიეკუთვნება რესორტის კატეგორიას, რომელიც ძალიან კარგად გრძნობს ავტორს. მე ალბათ აი მუტრირებულ კოსტუმებს მათ ჩემში გატოვაში დაგეძლიერო, რომ ეს არის ერთგვარი არჩრდილი მამის ასევე თავის კოშმარებთან ერთად, და ის გმირებს, როცა ძვრებიან ამ კოსტუმებში და არის ეს ეპიზოდი, როცა მათ აქვს დიალოგი, ალბათ ისინი ცდილობენ დაიკავონ მამის ადგილი, წარმოიდგინონ მამის პერსპექტივიდან, გაიაზრონ მოვლენები შეიძლება ასეც მამის პერსპექტივიდან, და კი მულტიფუნქციური აქვს დანიშნულება, მულტიფუნქციური ის იატაკიც რასაც რომელიც ნელ-ნელა მოქმედების განვითარების შესაბამისად თითოეული ფილა მოდის მაღლა მაღლა ბოლოს ცალიერდება. ერთი შეხედვით შეიძლება ტოვებდეს იმის თავერწილებას, რომ ალცჰაიმერი დაავადებული ადამიანი გადის გარკვეულ ფაზებს, ხო, საწყისი სამეთი და ბოლოს ეს კლინიკად გადაიქცევა, ხო, ფინალში ეს ფილები სარკისებრი არის, ტურის ეფექტით არის შექმნილი, ხო, კი, ოღონდ აჩრდილებს ირეკლავს და არა პირდაპირ, როდესაც დემენციის ეს ფაზა, თქვა საწყის ეტაპიდან საწყის ეტაპზე, როცა სამედიცინო თვალსაზრისით შესაძლებელია მეტნაკლებად პაციენტის კონტროლი და ის დრო გამოშვებით თქვა უბრუნდება რეალობას, თუმცა მას მიხსენების პრობლემები მატულობს, და როცა დაავადება პროგრესირებადი ხდება, ამის კვალ და კვალ ეს ფილები ნელ-ნელა ინაცვლებს და უკვე მოქმედების ადგილი საცხოვრებელი ბინიდან გადადის ფსიქიატრიულ, ასე ვთქვათ, კლინიკაში. ძალიან კარგი ნამუშევარია ამ თვალსაზრისით მხატვრის, ძალიან კარგი თავისი მიმართულება. აქვე მინდა ნერონ დავამატო ის ფეხსაცმელები, რომელიც, ანუ შენ ზუსტად თქვი, რომ მინიმალისტური დეკორაცია შექმნილი, მაგრამ ძალიან ფუნქციური, ხო, და აი ყველაფერი მუშაობს და მონუმენტურ დეკორაციათაც იქცევა, ხო, სპექტაკლის მეორე ნაწილში, როდესაც ეს იატაკი ეცლება უკაცრავად მაკა, როცა ეცლება ეს იატაკი და შემდეგ კედლად გადაიქცევა, ხო, მონუმენტურ კედლად, ტოვებს ამ მონუმენტურების განცდას, მონუმენტურობის. ხო, ნუ რაღაც თვალსაზრისით ალბათ. მაგრამ აი ფეხსაცმელებს დაუბრუნდები, ჩვენ რომ დამთავრდა სპექტაკლი, ბევრს ვრჯელობდით, რომ აი ეს ფეხსაცმელები რისი სიმბოლოა, ხო? და რაზე მიანიშნებს რეჟისორი. მე აღვიქვი ასე აი ამ თავარი გმირის, ანუ მამის, ალცჰაიმერით დაავადებული მამის განვლილ ცხოვრებაზე მიანიშნებს, იმიტომ რომ თავიდან სპექტაკლი რითი იწყება, თუ გახსოვთ, ფეხსაცმელების წმენდით. დიახ, ლაშა, ეს გმირი შემოდის და წმენს თავის ფეხსაცმელს, და აი მე უკვე რამდენჯერმე და მისი შვილიც ეხვევა ამ ფეხსაცმელებს, ეს ფეხსაცმელები უკვე არის სხვადასხვა ფერის, აი ესე რაღაცნაირად ძივივით აწყობილი დიდი ზომის თოკლზე, რომელსაც აი ესეთი ფუნქციური, მე მაგალითად მივიჩნიე, რომ ეს აი ამ ადამიანის განვლილი ცხოვრების სიმბოლოა, ანუ იმ გრძელი ცხოვრების, რომლითაც აი აქამდე მოვიდა. და კიდევ ერთი, აი ნერონის ასგავა გრძელებ
უკვე დეკორაციაზე აღარ ვისაუბრებ და სცენოგრაფიაზე. თქვენ მართ არ იბრძანეთ, დათო ჩხარტიშვილი ავტორის ძალიან ერთგულია და თითქმის ზუსტად მიყვება ავტორისეულ ტექსტს. თითქმის ძალიან მცირე ცვლილებებია შეტანილი. რაღაც, ნუ შეიძლება ითქვას უმნიშვნელო, ნუ იქიდან გამომდინარე, რომ დათო ჩხარტიშვილი პირველი სპექტაკლი ვაჟიშვილი დადგა პიესაში არის, რომ მას ამ ადამიანს გარდაცვლილი ქალიშვილი ყავს მხატვარი. სპექტაკლში ეს გარდაცვლილი ვაჟიშვილია, რომელიც მართლაც პირველ სპექტაკლში ტრაგიკულად თავს იკლავს, ხო? და მწერალია. და აი ეს აქ თქვა გადმოტანილი. თქვა შეცვლილი აქვს რეჟისორს თვითონ პროფესია ამ მთავარი გმირისა, ხო? გვახსოვს ჩვენ, რომ პირველ სპექტაკლში ვაჟიშვილში იგი არის სახელმწიფო პოლიტიკოსი და აქაც ასეა დიალოგის დროს ეს ამოიკითხება. ეხა რაც შეეხება მსახიობთა შესრულებას, ალბათ მე ყველაზე მეტად გამოვყოფთი ანიკო ცეცხლაძეს, რომელიც ქალიშვილის როლს ასრულებს. ამ მსახიობმა თავიდან ბოლომდე თავისი გმირის ხასიათის შექმნისას, აი ეს მოვლენათა რიგის მიხედვით, ანუ ძალიან ზუსტ არაფერი ზედმეტი, არანაირი ვთქვათ ისეთი პათეტიკური რაღაც მომენტი ტებში ემოციის გამოვლენის დროს არ არის, აი ძალიან დაწურულად, მშვიდად, აი რაღაცნაირად შექმნა ფსიქოლოგიური პორტრეტი ამ თავისი გმირისა, ანიკო ცეცხლაძეზე ვსაუბრობ. და ვთქვათ, აი ეს სცენაც, რომელმაც შემდეგ ძალიან იმოქმედა, როცა რაღაც მომენტში უკვე ეს გადაღლილი ქალიშვილი, ამ მამის მოვლით გადაღლილი ქალიშვილი, მას ესიზმრება, რომ მამას კლავს. ოღონდ ეს რო სიზმარია, შენ იგებ მერე. მანამდე ეს სცენა თამაშდება ისე, რომ თითქოს მარტოა რეალობა. გონია რეალობაში ხდება ეს ამბავი. და ნუ აი ძალიან არის იქ რაღაცა სცენები, რომელიც აი მსახიობს ძალიან ისეთი სამსახიობო ოსტატობით აქვს გაკეთებული და შექმნილი თავისი ეს ქალიშვილი ანას სახე, რომელსაც ძალიან ეს ურთიერთობები, ხო, მამაშვილს შორის ურთიერთობები. კი, გაზარ იქ არის სცენა პიესაშიც არის, როდესაც იხსენებენ მათ, ვთქვათ, როდესაც ბავშვობას, შემდგომ პერიოდს, როგორი კარგი ურთიერთობა ჰქონდათ, როგორი, ანუ როგორ უგებდნენ ერთმანეთს მამაშვილი, ხო? და მერე უცბად ეს ადამიანი ნელ-ნელა ხდება პრინციპში სცენარე, ხო? აი ნელ-ნელა მიდის პროგრესი და ეს ავანტყოფობა და ხან ვერცნობს თავიშვილს, ვერცნობს სად არის, ვერცნობს ვერავის და თავის რაღაც სამყაროში ცხოვრობს. და მართლა ძალიან რთულია ასეთი ადამიანის მოვლა. და პრინციპში სპექტაკლი ისე მთავრდება და ეს ძალიან მომწონს. მთავარი გმირი მამა ამ კლინიკაში, სადაც ჩააბარებს ბოლოს და ბოლოს, აი ეს დიდი ის არის ამ ქალიშვილში, ხო, თვითონ დილემა, რომ და ერთმანეთს ეჯახება ეს ორი აზრი, ორი განცდა, ორი ფიქრი, რომ თან უნდა თავის პირადი ცხოვრებაც აიწყოს და თან მამის ჩაბარებაც არ უნდა, მაგრამ რა ქნას, ხო, აი გამოსავლის ძიებაშია, ხო, და ბოლოს სპექტაკლი მთავრდება ისე, რომ ეს კაცი უკვე კლინიკაშია мама და რაღაცა ესმის იმის ხმა, მომვლელის ხმა, ანუ მომვლელი ქალის ხმა, რაღაცნაირად აი ეს თითქოს უსასრულობაში გადადის ეს ადამიანი. და ის თუ აი თქვათ მორალური თვალსაზრისით, ხო, ადამიანის ცხოვრებაში ამაზე არ არის საუბარი. ეს თვითონ მაყურებელმა უნდა გადაწყვიტოს, რომელია მართალი. ის საქციელი, რომელიც შულმა
გააკეთა ხო ჩააბარა мама თუ არ უნდა ჩაებარებინა და პირადი ცხოვრება შეეწირა იმიტომ რომ პიესაშიც და სპექტაკლშიც ეს კაცი პრინციპში მონსტრათაც არის ხო გამოყვანილი ეს არ არის უბრალოდ საწყალი მოხუცი რომელმაც აურია და ну ეთყობა ცხოვრებაშიც და ვაჟიშვილში ანუ პირველ სპექტაკლში ესცა ძალიან ისეთი ადამიანი იყო ხო ძლიერი გავლენიანი და აი ეს უკვე გამოისახა ამ მეორე ნაწილში ხო ამ ტრილოგიის მეორე ნაწილში რომ პრინციპში ეს კაცი მონსტრიც არის ხო რაღაც სულ ითხოვს ყურადღებას სულ ითხოვს არ უნდა გაეგოისტებული არ უნდა რომ თქვა სხვა მომვლელი აუყვანონ არ უნდა რომ ის ქალიშვილს ვთქვათ ქმარი ყავდეს ან შეყვარებული ყავდეს და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამიტომაც როდესაც სპექტაკლი მთავრდება მე მაინც დამრჩა აი ესეთი გრძნობა რომ კი ადამიანობა მაინც უპირველესია და მთავარია და რა თქმა უნდა შენი მშობელი არის უმთავრესი მაგრამ აქ ხო მეორე მხარეც არის ხო ეს შვილის ცხოვრება და რა უნდა ქნა ამ მომენტში და ამ სიტუაციაში. ნერონ. კი ბატონო. გავაგზავნე მე სამკლეთ შეფასებაში თახმები ქალბატონ მაკას ანიკოს ესპანეთთან მიმართებაში ადამიანი რომელიც არის სრულად ემოციისგან დაცლილი, იმ ოცემულობიდან გამომდინარე, რა ოცემულობაშიც იმყოფება და სახეობი ძალიან კარგად აღწევს თავს. ამ როს აი ამ დაცა. ხო, ანუ ამოცანა სტორი ქონია მსახიობს რეჟისორისგან მიცემული, რომელიც კარგად შეასრულა მსახიობმა. გადავალ მთავარ როლში შესრულებელზე და აქაც ვიტყვი, რომ მსახიობიც აბსოლუტურად ზუსტად ასრულებს რეჟისორის ამოცანას. მე ლაშას რეცენზია წავიკითხე, სადაც თქვა ერთი კარკვეული მინიშნება აქვს იმაზე, რომ თქვა მიხედვით იმ სამსახიობს ძალიან კარგად მუშაობს, მიხედვით იმ სამის დეტალიზირებულად, აი პედანტური სიზუსტით თქვა წერწავს თავისი პერსონაჟის ხასიათს, მაინც რომ ნაკლებ თანაგრძნობას ტოვებსო, თორცდება ეს ასეთი იყო მაყურებელში. მე ვთვლი ეს ხო რეჟისორის მიზანი. და კარბატომ მაკალა და ძალიან საინტერესო დეტალია, რომელსაც მინდა რომ ჩავაფრინდე, იმიტომ რომ ეს არ არის საწყალი მოხუცი, რომელმაც შეიძლება აღძრას თანაგრძნობა და ვაყურებელს ცნები მოგვარეს. ეს არის სრულად გასხვებული და მე ზუსტად ვიცი, რომ სპექტაკლზე მუშაობის დროს სადად მოჯგუფმა როგორც რეჟისორმა ისე მსახიობმაც ძალიან ბევრი ადამიანი მოინახულეს, ქონდათ ფსიქოლოგთან კონსულტაციები, ისინი აკვირდებოდნენ ადამიანების ქცევას, მსგავსი ავადმყოფობით და ავადებულების და პერმანენტულად მიყვებოდნენ, თქვა, აი ზუსტად სამედიცინო თვალსაზრისით. ამიტომ ჩემთვის მართლა ბოლო პერიოდის აღმოჩენა არის გიორგი გუაძე, როგორც ვაჟიშვილში, ასევე, ну, აი როგორც გითხრათ, ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობია. არა, გორის თეატრში ერთ-ერთი გამორჩეული მსახიობი იყო ყოველთვის და ქართულ თეატრში მე ვიტყვი. კი ბატონო, მაგრამ პროფესიონალიზმით, აი მე ვერ გეთანხმებით და რატო? უნებრივია მაქვს ჩემი არგუმენტი. და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ სპექტაკლში ეს ამ კაცის ორი მხარე მაინც არის წარმოჩენილი. არა, მამის ორი მხარე. თუნდაც ეს ეპიზოდი, როდესაც ისინი იხსენებენ იმ კარგ პერიოდს და როდესაც ის უცებ ბრუნდება ამ სამყაროში და არა იმ სამყაროში არის დარჩენილი. როცა იმ სამყაროშია, რა თქმა უნდა, ეგოისტიც არის, აგრესიულიც არის და მოძალადეც არის. პირდაპირ აიძულებს შვილს, რომ პირად ცხოვრება არ ქონდეს და მხოლოდ მას დაუთმოს ყურადღება, მაგრამ მას აქვს მომენტები. ყოველ შემთხვევაში, სპექტაკლში ამას ჩვენ ხედავთ, როდესაც უნდა რომ შეიცვალოს ეს სიტუაცია, განიცდის თავის მდგომარეობას და ბუნებრივი ამ დროს გიჩნდება მაყურებელს განცდა, თანაგანცდის გრძნობა მასთან და მე ამას ვფიქრობ, რომ უნდა გეცოდებოდეს ალბათ მამაც ერთის მხრივ და მაყურებელიც დილემის წინაშე უნდა იდგეს ჩემი აზრით, როგორც თვითონ გმირები. ხო და ლაშა ნერონი რასაც ამბობდა თუ გააგრძელებთ. ზუსტად ეს არის მთავარი და ამას მიაღწიეს რეჟისორმაც, მსახიობმაც, რომ გაგვაბრაზეს. ორივე მხარე, არა, თქვენაც ვაგრძელებთ, რომ რაღაც მომენტებში შენ ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, როდესაც იგი ბრუნდება იმ თავის წარმოსახვითი სამყაროდან, ამ დაავადებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გეცოდება ადამიანი, რომლის ფსიქიკაც აბსოლუტურად შერყეულია. გეცოდება ადამიანი, რომლის ვაჟიშვილმაც თავი მოიკლა, ხო? რამხელა ტრაგედიაა ეს მშობლისთვის. ეს ანუ ნელ-ნელა სპექტაკლის მსვლელობისას ყველა
ყველაფერი მოდის, ხო, და ეს არის ერთად. მეორე მხარეს ზუსტად ეს არის საინტერესო და მე ვფიქრობ აღსანიშნავი მომენტი, რომ მეორე მხარეც არის აქ, ხო, რომ ეს კაცი მონსტრია და რაღაც მომენტში ისე გიშლის ნერვებს, ხო, რომ აი და თავის წარმოსახვაში ესა ქალიშვილიც გამოდის მონსტრი, როდესაც დანას კისერში ცდილობს გამოუშვას მამას. რაც თავარია, ის პიესაშიც ესეა და სპექტაკლშიც ასეა. Ის ყოფილი ქმარი თუ ეხანდელი მეგობარი იმის ქალიშვილის ანასი, ხო? თუ ის მეორე პერსონაჟი, რომელიც, ხო, ანუ ეს ყველაფერი ხო ამ კაცის წარმოსახვაშია. მე მაგალითად ესე გავიგე. ეხლა გეტყვი ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო დეტალია. აი მაგაქ შეცვლილი რეჟისორს მან უკვე აქტიურად ერევა ავტორისეულ ტექსტში, რადგან პიესაში არის ქალბატონიც. ანუ თუ კი არის ვთქვათ ანდრე, მეორე არის ასევე ქალბატონი, რომელიც თავარ გმირს ეშლება. როდესაც გარკვეულ ცნობიერებას კარგავს, აი ეს ქალბატონი, ანუ პიესაში ეს ცნობი კაცი, ცნობი ქალი, აბსოლუტურში რა. კი ბატონი. გასვით და მაგას ცოტა სხვათაშორის აი კრიტიკულად მიდა ბატონ დავით ჩხარტიშვილს უთხრა, რომ აყურებაში გარკვეული დაბნელობა გამოიწვია, რომ რატო ვთქვათ კონკრეტულად ეს გაურებული მამა კაცი და რატომ არა ქალი. ალბათ უკეთესი იქნებოდა, რომ დამატებით ერთი პერსონაჟი, რაც ორიგინალში ისიც შეეყვა. ამ შემთხვევაში უკვე სრულად ნათელი იქნებოდა, რომ ის თავისი, თქვათ, პროგრესებად დაავადებს კვალ და კვალ ცნობიერების მიხედვით, თქვათ, აი ამ ორ ადამიანს აღიქვამს როგორც ერთს. არა, ქალიშვილად და ქალიშვილის საკუთროდ. ხო. რომლებიც მთლიანობაში საბოლოო ჯამში, თქვათ, იქცევიან მოვლელებად. ამ იმის რა ქვია, თავარი გმირის. აქ მე ხაზი მინდა გავსვა ქალბატონმა კარის ამ ადამიანთან ახმებით, თლიან თვითონ ტრილოგიის თავისებურებას და მე მას ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დეტალიზე დეტალამდე მივედი წაღან დისკუსიის დროს. მე ვფიქრობ, რომ თქვათ, მიუხედავად იმისა, რომ ტრილოგიის სამი ნაწილი, ანუ ტრილოგია კლასიკური გაგებით არის, თქვათ, ეპიკური ნაწარმოები, რომლებიც თავის პერსონაჟებით და იდეებით არის გაერთიანებული, ხო? თუმცა არის სამი დამოუკიდებელი ნაწარმოები. მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სახელები გადადის ერთი პიესიდან მეორეში, მეორე პიესიდან სამაში, ერთი პიესა შეიძლება გრძელდეს მეორეს და მეორე გრძელდეს, წავიკითხე დენას თავიდან ბოლომდე სხვა შეხედვის პიესას. მე მას ვფიქრობ, რომ ეს ამავე დროს არის სამი დამოუკიდებელი ნაწარმოები. ხალხად სამი დამოუკიდებელი ნაწარმოები და ის პიერი, თქვა ვაჟიშვილში, შეიძლება სულაცალისის მამა, რომელსაც უკვე მომდა. ფაქაც პიერი ქვია. ხო, ეს ასეა ზუსტად ეს ტრილოგიის თავისებურებიდან გამომდინარე მიმართავს ავტორი ამას, რომ ცალკეული პასაჟებიც იყოს და იყოს, თქვა, სახელების გამეორებული რა და რეჟისორის კონცეფციის თვალსაზრისით რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ძალიან კარგად გრძნობს ავტორს, აი რომ ავიღოთ მუსიკალური გაფორმებას, რაც ასე გვისაუბრია, ხო? ვაჟიშვილის მუსიკალური გაფორმება, ეს მუსიკალური ემოციური ფონი, მინიმალისტური მუსიკა, აქ გრძელდება ფაქტიურად. ვერ გეტყვით, რომ იგივე თემა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ეს არის გაგრძელება, რაც გადმოდის მამაში. დეკორაციის თვალსაზრისითაც. ხო, გარკვეული დეტალები და მინიშნებები არის, რაც პირველ სპექტაკლში და ეს გადმოდის მეორე სპექტაკლში. ხო, უფრო მეტიც, ქალბატონ მაკანა აღნიშნა, რომ ორიგინალში არის ქალიშვილი, რომელიც დაიღუპა. და რეჟისორმა შეუცვალა მას და ნუ აქცია ის ვაჟიშვილად და იგივე ნიკოლოდ. რუსი კრიტიკოსები უფრო შორს მიდიან ამ თვალსაზრისით და უკვე ბიბლიურ სიუჟეტებთან ასავლებენ პარალელებს, წავკითხეთი ჩვენი კოლეგის რეცენზია, სადაც ის თვლის, რომ თქვათ, პიერი ეს არის პეტრე, ნიკოლო ეს არის ნიკოლოზი და ანა თავისთავად და ის თავისი რეცენზია ეძღვნება, თქვათ, აი ბიბლიურ სიუჟეტებთან რეჟისორის ურთიერთობას, პროფესიულ ურთიერთობას, რასაც მე ცასახად არ ვეთახმები, იმიტომ რომ საერთოდ არ თვლი, რომ აქ ამას რაიმე კავშირი აქვს, თქვათ, ბიბლიურ სიუჟეტებთან. სახელწოდებებს სამწუხაროდ ჩვენ დრო ძალიან მალე გარბის და გვეწურება. მაყურებელს მინდა ვუთხრა და აღვნიშნო თქვენთან ერთად, რომ გორის თეატრი არის ერთ-ერთი გამორჩეული რეგიონული თეატრი დღეს თანამედროვე ქართულ თეატრში და ის ტრადიცია, რომელიც ამ თეატრს ჰქონდა და რაღაცა ყოველთვის იყო მასტიმულირებელი ქართული თეატრის, დღემდე აგრძელებს ამ ტრადიციას და სხვათაშორის მე გორის თეატრის ისტორიაზე რომ მუშაობდი, აღმოვაჩენდი, რომ პირველად ქართულ სცენაზე ძალიან ბევრი პიესა დაიდგა გორში. აღმოჩნდა, რომ ეს ტრადიცია დღემდე გრძელდება და ფლორიან, კი, რა თქმა უნდა, და ზელერი სწორედ მოდის
ფაქტობრივად გორიდან, ანუ გორიდან გაიცნა ეს ავტორი, მისი ორი პიესა, რაც ძალიან კარგია, ვიღაცამ შეიძლება იფიქროს, რომ გორისთვის ნაადრევი ხო არ არის ან მზად იქნება თუ არა მაყურებელი, მაგრამ არა. ცალსახად ეს მაყურებელი არის პუბლიკა მომზადებული ამისთვის, იმიტომ რომ არსებობდა ტრადიცია და ეს ტრადიცია ძალიან ღირსეულად გრძელდება დღესაც და ამის ნათელი მაგალითია, რომ თეატრი აქტუალური და საინტერესოა ადგილობრივი მაყურებლისთვის, ვინაიდან მუდმივი კომუნიკაცია აქვს თეატრის მაყურებელთან, იმიტომ რომ იკვლევს თავის მაყურებელს. სულ სოციოლოგიური გამოკითხვაა ხოლმე რა თემაზე, რა პრობლემაზე სურთ და ამ პრობლემების გაანალიზების მცდელობა არის სწორედ ეს ტრილოგიის ორი სპექტაკლი. მაგა რაღაცის თქმა გინდოდათ? კი, ნამდვილად, სწორედ გძანდებით და მე მინდა გითხრათ, რომ აი ის, რაზეც არის ეს ორი სპექტაკლი, ძალიან ტკივნეული და პრობლემური თემებია, ხო? და რაც მთავარია, იცით რა არის? ეს ზელერის მამა და მანამდეც ვაჟიშვილი მშობლების და შვილების ურთიერთობას იკვლევს, ხო? და ამ თქვათ, აი კონკრეტულად ამ მამაში, აქ არ არის მხოლოდ, აქ შეიძლება უფრო შორსაც წახვიდე და თქვათ, ეს კაცი შეიძლება არც იყოს არცჰეიმერით დაავადებული. ხვდები? აი ამ ურთიერთობაში ეს მონსტრობის თემა, ის რომ მშობელი ზოგჯერ მონსტრად იქცევა ხოლმე შვილისთვის, ეს არსებობს, ხო? კი, ამ ვიცნობ მე ასეთ ადამიანებს. დია, ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ფაქიზი ამავე დროს და ძალიან მტკივნეული თემა, რასაც დათო ჩხარტიშვილი გორის თეატრში დღეს იკვლევს ამ თემას და ძალიან საინტერესოა ჩემი აზრით. ნერონ, თქვენ ხო არ გინდათ რომ რაღაც დაამატოთ, რაც დაგჭათ უთქმელი? არა, აუცილებლად დავამატებ და ვიზიარებ თქვენს მოსაზრებას, რომ გორის თეატრი ძალიან საინტერესო შემოქმედებით ცხოვრობით ცხოვრობს. ძალიან გამოკვეთილი და მნიშვნელოვანია დათო ჩხარტიშვილის საფოთო ხელმძღვანელობის პერიოდი. ჩვენ თითქმის ყველა სპექტაკლზე ვართ გორის თეატრში ნაყოფი და ვთვლი, რომ თეატრი ნარჩუნებს თავის მხატვრულ სახეს, რაც გამომდინარეობს ზუსტად იქიდან, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ გარდა ვთქვათ ზოგადი კლასიკური მხატვრული ღირებულებისა, ის ძალიან ახლოს არის მაყურებელთან. ეს იგრძნობა ყველა სპექტაკლზე, იმიტომ რომ მაყურებლის რეაქცია და განცდა, აღქმა წარმოდგენილ ამბავს მიმართ არის აბსოლუტურად არის აბსოლუტურად ადეკვატური, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე მას წარმატებულს ვუსურვებ. რამდენადაც ვიცი, ჩვენ მესამე ტრილოგის მესამე ნაწილის ხილვას მოგვიწევს უახლოს პერიოდში, თუ კი რა თქმა უნდა პანდემიამ კიდევ რაღაც დაბრკოლებები არ შექმნა და კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამოგრჩა ბევრი დეტალი სპექტაკლზე, რასაც ამ ფორმატში ვერ ჩავატებ და ალბათ ველოდები რეცენზიებს, თქვენს რეცენზიებს, რომ სპექტაკლს კიდე ასევე გაჩნდა ძალიან ბევრი ვთქვათ ხატული ღირსება და ღირებულება, რაც სადადგმო ჯგუფის ფანტაზიაზე და მათ ხატულ უნარზე მეტყველებს და რათვისაც დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მონაწილეობისთვის ამ დისკუსიაში. ჩვენ დისკუსია დასასრულს უახლოვდება და ვიხილავდით ფლორიან ზელერის მამას, რომლის პრემიერა შედგა გორის ერისთავის სახელობის დრამატულ თეატრში. რეჟისორი გახლავთ დავით ჩხარტიშვილი. გემშვიდობებით და გთხოვთ, რომ გაგვიზიაროთ თქვენი შთაბეჭდილებები, მოსაზრებები და აუცილებლად მოგწერეთ თუ რომელ სპექტაკლზე გსურთ, რომ ვისაუბროთ და რომელი კრიტიკოსები გინდათ, რომ განიხილავდნენ ამ სპექტაკლებს. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.